არხი დაიხურა, რას ვფიქრობ? დიდად მთავარი არხის მაყურებელი არ ვარ. მთავარი არხი დაიხურა, რას ვფიქრობ? არ უყურებ ჩვენ მთავარ არხს. ძალიანაც კარგი. არ უყურებ, მაგრამ საერთოდ. მთავარი არხი დაიხურა, თქვენ რას ვფიქრობთ? დააკლდება ის სატელევიზიო სივრცეს? რა დააკლდება, დასახური იყო. დასახური იყო, იმიტომ რომ ანტისახელმწიფო გადაცემები იყო სულ და ნეტა პირველიც მეყვებოდეს ჩვენთან. მაგალითად ჩუკისებ. აგამ გაუშვით უწოდეთ. უნდა თორემ მეორედ აღარ უნდას. სიმართლეს გეუბნებით. მე კი არა 1000-ობით და 100,000-ობით ხალხის ასგეუბნებით, რომ დასახურია TV პირველის და მაგ უფრო რა ვიცი ახლა აღარ მინდა რას კადრულობენ მაგერი. მთავარი არხი მანამდე იყო დასახური, კიდევ არის. ძალიან კაი რომ დაიხურა. თქვენ რითი დაგამახსოვრდათ მთავარი არხი? ბოროტებით. მთავარი არხი რომ დაიხურა, რას ვფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? დააკლდება ის სატელევიზიო სივრცეს? არა. ჩემი აზრით არა. არანაირად. და თქვენ პირადად რითი დაგამახსოვრდათ მთავარი არხი? დეზინფორმაციით. გუნდი რომელიც ამახს ამუშავებდა, რა თქმა უნდა დასახურდა. აი თქვენ კონკრეტულად რა დაგამახსოვრდათ მთავარი არხი? ყველაფერი ტკივილი. ყველაფერი თუ რამე შეიძლება შეურაცხყოფა მოგვაყენო. არ დაუკლიათ არაფერი, არც ერისთვის, არც პიროვნებებში. აი როგორ მიგაჩნია ჟურნალისტი, ტელეწამყვანი პირდაპირ ეთერში უნდა იგინებოდეს. არ უნდა იგინებოდეს. ხო არსებობს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, ხო არის რამდენი ხნის უკან არის ხელმოწერილი ყველას მიერ. მე ხომ უნდა დავიცვათ ეს წესები. ამაზეა საუბარი. ოპონირება ნორმალური მისაღებია. საზოგადოების აზრია ეს, სამწუხაროდ. რომ დასახური იყო ეგ ტელევიზია. მთავარი არხი რომ დაიხურა, თქვენ რას ვფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? დააკლდება ის სატელევიზიო სივრცეს? არა. პირიქით. თითქმის ოპოზიციური არხები ძალიან ცუდად მოქმედებენ ადამიანების ჯანმრთელობაზე, გადმოსცემენ ძალიან ყალბ ინფორმაციებს და მე მივესალმები. მთავარი არხი დაიხურა, თქვენ რას ვფიქრობთ? დააკლდება ის სატელევიზიო სივრცეს? არაფერი არ გააკეთება ტელევიზიას. ახლა გვარამეა კიდევ არის ესეთი პიროვნება, რომ ჩემთვის მიუღებელია საერთოდ. მისი ქცევაც, ეტყველებაც არის ყველაფერი რა. ოჯახი არ ქართველებს ეს კაცი შვილებმა ქართული არ იციან, ამას გვიცხადებს. რა უნდა გავიკეთოს ახლა მაგაზე მეტი ოჯახში შვილებს დის და ქართული არ იციან. მთავარი არხი რომ დაიხურა, რას ვფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? დააკლდება ის სატელევიზიო? არა, ძალიან კარგი თუ დაიხურა. მთავარი არხი რომ დაიხურა, რას ვფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ძალიან კარგი. მთავარი არხი დახურეს, რა შეგიძლიათ გითხრათ? აქამდე რატო არ დახურეს? რას მიკეთებდა ინტრიგების მეტ? აქამდე იყო დასახური. რითი დაგამახსოვრათ თავი? ყოველთვის ცუდით, მეტი კარგი არაფერი. დასახური იყო და უნდა დახურილიყო. მივესალმები. დააკლდება სატელევიზიო სივრცეს? არაფერიც. რითი დაგამახსოვრათ თავი? ძალიან ცუდად. მთავარი არხი დაიხურა. რას ვფიქრობთ? რას ვფიქრობ, დასახურია და დაიხურა რა. ეს რა გასაკვირია. ტელევიზია, რომელიც არაფერ პოზიტიურს რო არ იმას, ყველაფერი ნეგატიური. ყველაფერი ნეგატიური ეს გაგონება, ერთი კაი მაინც არ ხდება ქვეყანაში. მანამდე იყო ბიზია დასახური. მანამდე. ეს კი არა, მანამდე იყო დასახური. იყო არა ადამიანები ყველა, დიდი და პატარა. რითი დაგამახსოვრათ თავი? ძალიან ცუდად. და გვარემიას ადამიანი ხო არ არის საერთოდ. დააკლდება სატელევიზიო სივრცე. ქათამი დააკლდება ერთ. დროული იყო, ატანა არამა გვარამიასი. აი, რითი დაგამახსოვრეთ თავი მთავარმა არხმა? გვარამია მელაძემ დინებით, ადამიანების შეურაცხყოფით, ძალიანაც კარგი რომ დაიხურა. აი, დააკლდება თუ არა ქართულ სატელევიზიო სივრცეს არა, თავი? ნამდვილად არა. რითი დაგამახსოვრეთ? ჩემთვის არა. სიცრუით. არაფერი არ დააკლდება, ადრე უნდა დახურულიყო. მაგეთი ტელევიზიები არც უნდა იყვნენ. თავარი როა, კიდე ფორმულა როა. რითი დაგამახსოვრეთ თავი? სიცრუით. ტყუილებით. ანგაჟირებით. ცუდით დამამახსოვრდა, იმიტომ რომ მაგათ რაც მავნებლობა გაკეთებული, ალბათ თელ საქართველოს არ ეხსომება ეგეთი რამე. ეს არის უბედურება. ტყუილის ლაპარაკი და სიცრუე და ტორობა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსათვის. გამახსოვრეთ თავი აი. არა, თავიანთი ჯადალაღობის ვართ უნდა გამახსოვრდეთ. დააკლდება ქართულ სატელევიზიო სივრცეს მთავარი? დააკლდება. ახეთ უკეთესია რომ აღარ არიან ეგენი და საერთოდ მოშორდნენ.
ეგენია, თქვენ სრუ ტელევიზია, არანაირი ტელევიზია ეგ არისო რა. ძალიან კარგია თუ დაი. რითი დაგამახსოვრა თავი, თუ დაგამახსოვრა. კარგია, ცუდია, რამე დაგამახსოვრა თუ არა თავი, რითი დაგამახსოვრა. რითა ძალიან ბევრი სიცოცხლით დამახსოვრა. დასახური იყო მაგიდან დამთავრდა. და სარევია დასახურია თავარია. ამის დახურით საზოგადოებას არაფერი არ დააკლდება რა. არაფერი ვაფშე. რავი დაგამახსოვრაც თავი. ნეგატივით, სიძულვილით და ყოველივე არასწორი ინფორმაციით. აი ამით დაგვამახსოვრა თავი. რამით დაგამახსოვრა დამარხვა თავი რო შეგიძლია. ცუდით. თავარი არხის დახურით რამე დააკლდება სატელევიზიო. არაფერი არ დააკლდება, არავის. რამით დაგამახსოვრა თავი. არაფერი. რამე დააკლდება სატელევიზიო. არაფერი აბსოლუტურად გაიწმინდება სივრცე. რით დაგამახსოვრა, რამით თუ დაგამახსოვრა თავი. რა დამამახსოვრა და სიბინძურით და არაკაცობით და რა ვიცი მე ყველაფერი ცუდით რა შეიძლება. საკუთარი მამის იმას სასაფლაოზე ძაღლს დამარხავს რა მე არ ვიცი არ მესმის. სიცრუის მანქანა, დეზინფორმაციის მანქანა, რომელსაც შეცდომაში შეყავს ის მოსახლეობა, ვისაც ინფორმაციის ნაკლებობა აქვს სხვა წყაროებით. შესაბამისად ძალიან მიხარია, იმიტომ რომ არაფერი დააკლდება სატელევიზიო არც სატელევიზიო სივრცეს და შესაბამისად არც ქართულ ხალხს არაფერი არ დააკლდება. პირიქით სიცრუის მანქანის დახურვას მივესალმები რა თქმა უნდა. თავარი არხის დედა პირდაპირ შემიძლია ასე თქვა. თავარი არხი რო დაიხურა, ამით თუ დააკლდება რამე სატელევიზიო სივრცეს. არაფერი. დიდი არაფერი გეიწმინდება პირიქით ყველაფერი, გასუფთავდება. არ დააკლდება და აქამდე უნდა დახურულიყო მე რომ მკითხო.